Ველური ბუნების საერთაშორისო ფონდის წარმომადგენლებმა აჭარის გარემოს დაცვის და ბუნებრივი რესურსების სამართლოს ტექნიკა გადასცა. ერთი ერთეული ბელორუსის ტიპის ტრაქტორი და აგრეგატები 1000 ჰექტარის სუბალპური ტყეების განახლება აღდგენას მოხმარდება. ტექნიკა სამართლოს ორგანიზაციასთან გაფორმებული მემორანდუმის ფარგლებში გადაეცა. როგორც სამართლოს უფროსი ვახტანგ წულაძე განმარტავს, აღნიშნული ტრაქტორი ქობულეთის სერვის ცენტრში განთავსდება და მისი გამოყენება ყველა მუნიციპალიტეტის საჭიროების შემთხვევაში შეეძლება. Ძალიან მნიშვნელოვანია ეს ფაქტი, რომ ჩვენს მიერ გაწეულმა სამუშაოებმა სუბალპური ტყეების აღდგენებს და ტყის აღდგენის პროექტებს მოგზაურობა საუბარი, შედეგი გამოიღო იმ სახით, რომ დონორები დაინტერესდა ჩვენი ჩატარებული ღონისძიებებით მოიწონეს და დღეს უკვე წელს ის რეალობა გვაქვს, რომ ნაწილობრივ თანადაფინანსება ხდება ჩვენს მიერ განხორციელებული საქმეების. ჩვენ გადაცემთ აჭარის სატყვის აგენტოს, რომელიც მოგესალმებით არის აჭარის გარემოს დაცვის სამართველოში, ერთ-ერთეულ მინი ტრაქტორს და ასევე აგრეგატებს, კერძოდ ბურხს, კულტივატორს და ფრეზერ კულტივატორს. და ეს ხორციელდება სატყეო პროექტის ფარგლებში. ერთ-ერთი კომპონენტი არის აჭარის მაღალმთიანეთში ბუნებრივი ტყეების განახლების ხელშეწყობა და ეს მექანიზმები სწორედ ამ მიზნით იქნება გამოყენებული.